გამარჯობა BMG-ის გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურსს, რომელსაც ფექაბაციკაძე გაუძღვება, გვიყურებთ პირველს და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93.5-102.8-ზე და 8-ზე. და სჭირს ლარს, ეგრეთ წოდებული რეალიტი შოუ ამ სათაურით გრძელდება. თელარა გელანტიამ ჩაწერა დღეს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი. თელარა, რომ მოგესალმებით, რა პოზიცია აქვს EBS-ს, გეგმავს თუ არა ეროვნული ბანკი ინტერვენციების და განხორციელებას და რა მოლოდინები აქვს ზოგადად მთავარ ბანკირს? გისმენთ. ბექა ვიდრე SEBIS პრეზიდენტის მოლოდინებზე ვისაუბრებთ, როგორც ჩემს უკან ხედავს ახლა მაყურებელი, სავალუტო ჯიხურებში $1 შეძენა 2 ლარი და 95 თეთრად არის შესაძლებელი, ოფიციალური გაცვლითი კურსი კი 2.93-ია. 5 საათზე გვეცოდინება უკვე ხვალინდელი ოფიციალური გაცვლითი კურსი, მაგრამ იქამდე რა მოლოდინები აქვს SEBIS პრეზიდენტს? კობა გვენეტაძემ დღეს გითხრა, რომ მისი პროგნოზით სავარაუდოდ ლარის გაუფასურების პროცესი დიდხანს არ უნდა გაგრძელდეს, რადგან ეროვნული ვალუტა არის იმაზე მეტად გაუფასურებული, ვიდრე ამას მიუთითებს საგარეო შოკი. გვენეტაძემ დღეს კიდევ ერთხელ გაიმეორა, რომ ქვეყანაში ადგილი აქვს საგარეო შოკს, რაც ძირითადად გამოწვეულია ეგრეთ წოდებული რუსული ავიასანქციებით და სწორედ ტურიზმიდან შემოსავლების შემცირებამ და ამ მოლოდინებმა განაპირობა კურსის გაუფასურება და ის პროცესები, რომელსაც დღეს აქვს ადგილი. რაც შეეხება მთავარ რჩევას, რომელიც კობა გვენეტაძეს აქვს, შეიძლება ითქვას მოქალაქეების მიმართ, მან კიდევ ერთხელ გაიმეორა ის, რასაც ყოველთვის იმეორებს ხოლმე, როცა ლარის კურსთან დაკავშირებით უსვამთ კითხვას, მათ შორის იმას, თუ რა სჭირს ლარს. კობა გვენეტაძე, ეროვნული ბანკის პრეზიდენტი მოქალაქეებს ურჩევს, რომ ვალდებულებები, სესხები ყოველთვის აიღონ იმ ვალუტაში, რა ვალუტაშიც აქვს ხელფასი. SEBIS პრეზიდენტს მიაჩნია, რომ დედოლარიზაცია არის ყველაზე სწორი მიმართულება, მით უმეტეს პატარა და ღია ეკონომიკის მქონე ქვეყნისთვის, როგორიც საქართველოა. ეს საქართველო გადის საგარეო შოკს. საქართველოში ტურისტული შემოდინებების მოსალოდნელი რაოდენობა არის შემცირებული. და ეს ფაქტიური რიცხვებითაც დასტურდება ამ ეტაპზე, რომ საქართველოში შემოვიდა იმაზე უფრო ნაკლები ტურისტი, ვიდრე სხვა შემთხვევაში შემოვიდოდა. ეს რა თქმა უნდა გავლენას ახდენს გაცვლით კურსზე. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მტკივნეული პროცესი, მე აბსოლუტურად მესმის ყველასი, ვინც ამის გავლენას განიცდის. ის, რასაც ყოველთვის საუბრობდით, ეროვნული ბანკი საუბრობდა, რადგანაც შოკები ყოველთვის არის მოსალოდნელი პატარა ზომის ღია ეკონომიკისათვის, მიმართულება, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის დედოლარიზაცია. ანუ იმ შემთხვევაში, თუ შემოსავლები არის ეროვნულ ვალუტაში, სესხები აღებული უნდა იყოს ეროვნულ ვალუტაში. ეს არის ყველაზე კარგი პრევენცია. ეროვნული ბანკის პრეზიდენტს დღეს ასევე ვკითხეთ, შესაძლოა თუ არა, როდის შეიძლება SEBI ჩაერიოს ინტერვენციებით ლარის კურსის ფორმირებაში დროებით, ანუ გაყიდოს სავალუტო რეზერვები. როგორც მისი პასუხიდან ირკვევა, ჯერჯერობით ეროვნული ბანკი ამას არ აპირებს. კობა გვენეტაძემ თქვა, რომ SEBI-ს მანდატი, ყველაზე მთავარი მანდატი, რაც არის ფასების სტაბილურობის უზრუნველყოფა, ის აკვირდება ამ პროცესს და როგორც კი დაინახავენ, რომ ინფლაციას გადაეცემა, მხოლოდ ამის შემდეგ მიიღებენ ზომებს, თუმცა რამდენადაც ვიცით, წელს წლიური საპროგნოზო მიზნობრივი ინფლაცია არის 3%, ივნისში წლიური ინფლაცია იყო 4.3%, ამიტომ გვენეტაძეს ასევე დამატებით ვკითხეთ ჟურნალისტებმა, რა მაჩვენებელზე უნდა ავიდეს ინფლაცია, რომ SEBI, ასე ვთქვათ, დაეხმაროს ლარის კურსს, თუმცა ამაზე კობა გვენეტაძემ გვიპასუხა, რომ ეროვნული ბანკი აკვირდება ნომინალურ გაცვლით კურსს და თუ საჭიროებებს დაინახავენ, მხოლოდ ამის შემდეგ გამოიყენებენ შესაბამის ინსტრუმენტებს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ დღეს ნომინალური ეფექტური გაცვლითი კურსი, ანუ ის გაცვლითი კურსი, რომელიც ითვალისწინებს ჩვენ სავაჭრო პარტნიორების გაცვლით კურსებსაც, არის იმაზე უფრო მეტად გაუფასურებული, ვიდრე ის საგარეო შოკის ზომა, რაც დღეს გვაქვს.
იმ შემთხვევაში თუ ჩვენ დავინახავთ რომ ეს განვითარება და ასეთი განვითარება მოვლენების გადაეცემა ინფლაციას, ამ შემთხვევაში მივიღებთ ზომებს, მაგრამ ის რომ ეფექტური კურსი უფრო მეტად არის გაუფასურებული, შეიძლება მიგვანიშნავდეს იმას, რომ ეს პროცესი დიდი ხანი არ გაგრძელდება. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის შეფასებით ზოგადად ქვეყანაში მაკროეკონომიკური გარემო არის კარგი, ასე ფიქრობენ მთავრობაშიც. დღეს ჰქონდა საშუალება ლართან დაკავშირებით კითხვები დაგოსვა ეკონომიკის მინისტრის მოადგილისთვისაც. ნიკოლოზ ალავიძემ განაცხადა, რომ რეალური მაკროეკონომიკური პარამეტრების ანალიზი არ იძლევა განგაში ზარების შემოკვრის საშუალებას და მან თქვა ისიც, რომ ეროვნული ბანკიც და მთავრობაც ყველა ერთად მუშაობენ. კითხაობის რეჟიმშია ეს მოკლევადიან ლარის კურსის შემთხვევაში შეფასებების გაკეთება, რაც მეც ჩვეულებრივი მკითხავი ვიქნები თქვენთან, თუმცა ამაში კონკურენციას ვერ გავუწევ, ისეთი დიდი კორიფეები არიან ამ დარგში ჩართულები და ამ კითხაობაში, რომ ვერა, რაც შეეხება მთავრობის და ეროვნული ბანკის კომპეტენციაზე მე რა თქმა უნდა ეჭვი არ შემაქვს, არის ძალიან მკვეთრად გამოკვეთილი ეს ყველაფერი, მიმდინარეობს მუშაობა, ყველა მუშაობს ამ ნაწილში, რა თქმა უნდა იქონია სუბიექტურმა ფაქტორებმა გავლენები, ასე მოქმედებს ჩვენი სამეზობლოში მიმდინარე მაკროეკონომიკური პროცესები, თუმცა თუ ჩვენ გვინდა და ცივი გონებით გავანალიზოთ და შევხედოთ რეალური მაკროეკონომიკური პარამეტრების ანალიზით, როგორც სხვა ექსპერტებიც ამას აღნიშნავენ, არ არის განგაშის ზარების შემოკვრის აუცილებლობა, პროცესი მიმდინარეობს და მე ვფიქრობ, რომ რაც უფრო ნაკლები იქნება ჩემნაირი ექსპერტული შეფასებები ამ საკითხზე, უკეთესი იქნება. დღეს ეროვნული ბანკის პრეზიდენტს ჟურნალისტებმა ასევე უკითხეთ, რა გავლენა შეიძლება ექონია TBC ბანკის დამფუძნებლების მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის იგლუ განვითარებულ მოვლენებს ლარის კურსზე. კობა გვენეტაძემ თქვა, რომ ზოგადად კურსის ფორმირებაზე ბევრი ფაქტორი ახდენს გავლენას, ამიტომ კონკრეტულად რომელიმეს გამოყოფა ასე შეუძლებელია, მაგრამ მან იქვე დასძინა, რომ ყველაზე მთავარი, რაც ამ ეტაპზე ნეგატიურ გავლენას ახდენს, ეს არის სწორედ ტურიზმიდან შემოსავლების კლება. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ უკვე 2-3 დღეში გვეცოდინება ტურისტული შემოდინებების, ვიზიტორების სტატისტიკა, რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტრო გამოაქვეყნებს და ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანია ივნისის ეკონომიკური ზრდის პარამეტრები, რომელსაც საქსტატი უკვე ხვალ გაასაჯაროებს. ბექა. მადლობა თელარას ინფორმაციისთვის და ეკონომიკის მინისტრის მოადგილე, რომელიც ამდენიმე წამის წინ საუბრობდა მკითხაობაზე და ლარის კურსზე, საქმის კურსზე სხვა თემებზე ჩაწერა. ნიკოლოზ ალავიძე გახლავთ ის მოადგილე, რომელიც ინვესტიციების ნაწილზეა პასუხისმგებელი, ჯერ კიდევ მაისში, როცა ის ნათიათურნავამ წარადგინა, განმარტა, რომ ალავიძის დაქვემდებარებაში იქნებოდა ყველა ის პირი ნებისმიერი უწყებიდან, რომლებსაც შეხება აქვთ ინვესტორებთან. ბუნებრივია დღეს საქმის კურსმა ალავიძის კითხვები ახალ ინვესტორებთან დაკავშირებითაც დაუსვა. კონკრეტულად ახალ ინვესტორებთან დაკავშირებით სახელებზე ალბათ აჯობებს რომ არ ვისაუბროთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საკითხზე მიმდინარეობს მუშაობა და ვართ ახლა რაღაც იურიდიულ დეტალებში შესული. გამოკვეთილი გვაქვს საკმაოდ მნიშვნელოვანი სტრატეგიული დარგები და მიმართულებები, რომელიც მნიშვნელოვანია და სადაც თვლით და სადაც დადასტურებული გვაქვს, რომ შეგვიძლია საერთაშორისო კონკურენციის ბაზარზე ჩვენი უპირატესობებით შესვლა. ეს არის რაღაც რამოდენიმე დარგი, რომელზეც მიზანურად მუშაობთ, გვაქვს საკმაოდ ისეთი გარკვეული წინსვლები და წარმატებული ისტორიებით, განსაკუთრებით საერთაშორისო ინოვაციური მომსახურების მიმართულებით, ეს არის საერთაშორისო კოლ-ცენტრები თუ საერთაშორისო ICT და ბიზნეს პროცესების მართვის მიმართულებებით. გვაქვს ასევე მიმდინარე მოლაპარაკებები მსხვილ ინვესტიციებთან, რომელიც ფიზიკურად, რაც კონკრეტულ საერთაშორისო წარმოებაზე არიან ორიენტირებული. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი უპირატესობა, რაც ჩვენ გაგვაჩნია და ეს კონკურენტული უპირატესობა მიუხედავად ჩვენი პატარა გეოგრაფიული ზომის არის, ჩვენი მიმდინარე საერთაშორისო თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები სხვადასხვა ქვეყნებთან. ინვესტორების განწყობის კონტექსტში ალავიძემ ხაზარაძე ჯაფარიძის საქმე შეაფასა. ეს რაც კერძო დავა, რომელსაც თავისი კომპეტენცია გააჩნია და თავის კომპეტენტური მიმართულებით მიმდინარეობს და დარწმუნებული ვართ, რომ ეს ყველაფერი ნეგატიურ გავლენას არ იმოქმედებს, რადგან მოხდება ობიექტურად ყველა მოვლენის შეფასება.
ლარის გაუფასურებიდან გამომდინარე ენერგეტიკოსი გია არაბიძე ელექტროენერგიის და ბუნებრივი გაზის ტარიფების გადახედვას არ გამორიცხავს, რაც შეეხება ბუნებრივი გაზს, იქიდან გამომდინარე, რომ მისი შესაწყილი ფასი დოლარშია ფიქსირებული, როგორც ენერგეტიკოსი განმარტავს, ლარის გაუფასურებამ გაზის ტარიფს შესაძლოა უფრო მძიმედ იმოქმედოს, თუმცა სახელმწიფოს აქვს ბერკეტები, რომ მოსახლეობას ეს პრობლემა არ შეექმნას. ლოგიკურად, როდესაც შენ ყიდი ლარში და ყიდულობ დოლარში და ამხელა დისპროპორცია მათ შორის ბუნებრივი სერიოზულ პრობლემას გამოიწვევს, ამიტომ არ არის გამორიცხული რომ მოხდეს ტარიფების გადახედვა. პრობლემატურია ენგურის წილით მოგეხსენებათ ფაქტიურად, ეხლა თუ ენგურის წილს პირდაპირ მოსახლეობაზე წამოიღებ და მოსახლეობისთვის გადაანაწილებ, ამ შემთხვევაში ბუნებრივია მოსახლეობის ტარიფი საკმაოდ კარგად იზრუნოს თავს, მაგრამ სამაგეროდ გაუარესდება ტარიფი სხვა დიდი მომხმარებლების. ამიტომ არის შესაძლებლობა იმისა, რომ სახელმწიფომ დაიცვას მოსახლეობა სამომხმარებლო ტარიფიდან გამომდინარე. დღის სხვა თემების შესახებ 1 ლარი და 1 თეთრი, ასე ქვია საქართველოს პოსტის და Georgian Airways-ის საერთობლივ პროექტ შესაბამის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს დღეს საქართველოს პოსტა და Georgian Airways-ი აწერენ ხელს. პროექტი 1 ლარი და 1 თეთრი საშუალებას მისცემს ადგილობრივ მწარმოებლებს 1 კილოგრამი ტვირთი 1 ლარად და 1 თეთრად გააგზავნონ მსოფლიოს 17 ქვეყანაში. აღნიშნული ტარიფი მოიცავს სატერმინალო მომსახურების და ავიაგადაზიდვის საფასურს. პირველივე პროექტი მოვამზადეთ ყველაზე დაბალი ტარიფი პროექტის დასახელება 1 ლარი 1 თეთრი, რაც ადგილობრივ პროდუქციას, ადგილობრივ მეწარმეებს თავაზობს ექსპორტის მომსახურებას ყველაზე დაბალ ტარიფად. ეს გახლავთ სატერმინალო მომსახურება 1 თეთრი, საჰაერო გადაზიდვა 17 ქვეყნის მიმართულებით 1 ლარი. ჩვენ გვაქვს დიდი მიზნები, სამომავლო პერსპექტივები, სამომავლოდ შევთავაზებთ, აი ამ დასაწყისის შემდეგ შევთავაზებთ ადგილობრივ მომხმარებლებს, ადგილობრივ მეწარმეებს, კიდევ უფრო გაუმჯობესებულ პროდუქტებს. ჩვენი პოტენციალების გაერთიანება, ერთიანი მიზნის მისაღწევად ამ მიმართულებით არის სტრატეგიულად მომგებიანი ორივესათვის. ჩვენი ორივე აქტივის გაერთიანება კარგო საჰაერო გადაზიდვების, ესე იგი ინფრასტრუქტურის ასაწყობად. ჩვენ Georgian Airways-ი ვანვითარებთ ამ მიმართულებას. ჩვენ ინვესტირებას ვახდენთ ამ მიმართულებაში. ეს არის დამატებითი შემოსავალი, ეს არის დამატებითი სეგმენტი ქვეყნისათვის, საქართველოს მეწარმეებისათვის. საქმის კურსი ამით დასრულებულია 17:45 წუთზე შევხვდებით ერთმანეთს. მადლობა ყურადღებისთვის, დროებით.